გამარჯობა, ეთერში ადღის ამბები ნინო ჯიჯილაშვილთან ერთად მსახიობ ლიკა ქავჯარაძეს შაბათს 14 ოქტომბერს დაკრძალავენ პანაშვიდი მის სახლში აბაშიძის 62-ში დღეს და ხვალ საღამოს 5-დან გამართება შაბათს 12-ზე მას ვაკის სამების ტაძარში გადაასვენებენ დაკრძალვა 3-ზე მსახიობი გარდაცვლილი საკუთარ სახლში იპოვეს შინაგან საქმეთა სამინისტროს წინასწარი ინფორმაციით ის ბუნებრივი სიკვდილით არის გარდაცვლილი ექსპერტიზა უკვე ჩატარებულია დეტალები მოგვიანებით გახდება ცნობილი მანამდე შეგვიძლია ვნახოთ ლიკა ქავჯარაძის ინტერვიუებიდან რამდენიმე ძალიან მოკლე ფრაგმენტი. ფიქრობ, აი უკვე საყოც იმ სიკვდილის მერე ცხოვრებაზე, როგორ დაბერდები, როგორ აიქნება და ეს ცოტა რაღაც დეპრესიას მოგრის. მე მგონია რაღაც 300 წელიწადი ვიწყო. იმდენად აი რაღაც ცილებები ეს ყველაფერი ეს რომ რაღაც ძალიან ვერ გამოცადე. ეს გახლავთ ფრაგმენტები ნინო დარასელის და მაია ასათიანის საავტორო პროგრამებიდან ჩვენ სტუდიაში გველიან ლიკა ქავჯარაძის პარტნიორები მის ყველაზე ცნობილ ფილმში ნატვრის ხეში სოსო ჯაჭლიანი ზაზა კოლელიშვილი. გამარჯობა. ბატონებო, მადლობა რომ მოგზანდით. რაღაცნაირად პირველ რიგში ასოცირებული თქვენთან არის ლიკა ამ ფილმიდან. ალბათ ძალიან შეგაწუხათ ამ ფაქტმა. მაინტერესებს თუ გქონდათ მასთან ურთიერთობა და რა იცოდით მის შესახებ ზოგადად ლიკა. ბრძანეთ ბატონოსოს. აი ხლა ვისმენდით ლიკას საუბარს. და მან თქვა, რომ ესე მგონია 300 წელი ვიцоცხლეო. ლიკამ 300 კი არა, ლიკა 1000 წელი იцоცხლებს ქართველების გულში. ლიკა ჩვენთვის იყო მართლა განუმეორებელი. აი ხლა საზა დამეთანხმება, რამდენი ხანი ვიღებდით ჩვენ ნატვრის ხეს? ნატვრის ხეს ვიღებდით ალბათ წელიწადნახევარი, სულ ცოტა, მე როგორც მახსოვს. მაგრამ მანამდე იყო ყოველას გონია ქართველმა ყურებელს ოღონდ ამის შესახებ ზაზამიცის, მანამდე იყო ფილმი ჩემი და ლიკას მონაწილეობით, რეზო გაბრიაძის ფილმი კავკასიური რომანსი და მან ვთამაშობდით ჩვენ შეყვარებულებს. ეს მეორე ფილმი იყო ნატვრის ხე, სადაც ეს როლი გერგოთ წილად. ერთად, მაგრამ მანამდე იყო. გასაგებია. ჩქარა ელბერ, ჩქარა და მე შეუცვალე სახელწოდება და იყო კავკასიური რომანსი. ლიკა ჩვენთვის იყო მართლა აი წეგან როგორც მოგახსენეთ, განუმეორებელი. მე ლიკა და ზაზას ძალიან გვიყვარდა. ოღონდ ამ სიყვარულს ჩვენ გამოვხატავდით სხვანაირად. ჩვენთვის ლიკა იყო მართლა ჩემი დებისგან არასოდეს არ განმისხოვებია ლიკა და აი ესეთი გულწრფელი სიყვარული მქონდა ყოველთვის, როგორც ჩემ ზაზას, როგორც მე და თითოეული ჯგუფის წევრს. როცა ფილმი გამოვიდა, გეტყვით, მე რატომ ვთქვი, რომ აი პირველი ფილმი კავკასიური რომანსი. როცა ფილმი გადაიღეს, პრემიერა კინოსახლში შედგა აი ამ მოკლემეტრაჟიანი ფილმის და ნატვრის ხის ერთად. და როცა ეკრანზე ვნახე ლიკა, ჩემთვის ჩავილაპარაკე და ერთ ჩემს ახლობელს გაუმხილე, რომ როგორ დაუმახინჯებიათ ლიკა, იმდენად ლამაზი იყო ცხოვრებაში. და ძალიან დიდხან შეიძლება ჩვენ მე და ზაზამ ლიკაზე ვისაუბროთ. მე არ მინდა შეგაწყინოთ ჩემი საუბრით. მე მინდა ზაზას მოусმინო და მე რეგისმენ. დიახ, აი ბატონო ზაზა. როგორი იყო ჩვენ რაღაცნაირად ლიკას ვიცნობდით კადრიდან, როგორც ლამაზ ქალბატონს, როგორც ულამაზეს ქალბატონს. როგორი იყო მისი ესეთი რიგითი ურთიერთობის დეტალები, თუ შეგიძლიათ რომ გაიხსენოთ? დაახლოებით თვენახევრის უკან დამირეკა და ამ ზაზუს რაღაცა მითხრა, რომ რაღაცა პროექტი მაქვს და მინდაო რომ გავაკეთოთ და ნუ იმის სასახელოს უნდა ითქვას, რომ
ბატონ დავით ნარმანია შეხვდა ლიკას, ლიკამ თავისი პროექტი გააცნო და მოკლედ ეს პროექტი დაფინანსდა და აი ახლა 19-ში იქნება ლიკას ნახატების გამოფენა ვაკის არტ გალერეაში, აბაშიძის 47 ნომერში. 19-ში გაიხსნება მაინც. ეს პირველი გამოფენაა. ეს პირველი გამოფენაა და მაინც გაკეთდება, იმიტომ რომ ეს უკვე ლიკას ხსოვნას მიეძღვნება და ლიკას ნახატების წარდგება, ლიკა ნახატების წარდგება ქართველი მაყურებლის და თბილისელების წინაშე. მე რა შემიძლია ვთქვა, რომ იყო ძალიან უშუალო, ძალიან ჩემთვის და არ ვიცი ალბათ მისი ახლობლების ძალიან წმინდა იყო და სუფთა ადამიანი იყო და მე ერთი რამე შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან უშუალო იყო ურთიერთობაში და თბილი. და ეს ყოველდღიური ურთიერთობა ქონდა ახლა ბოლო თვენახევრის მანძილზე განსაკუთრებით და აი გუშინ წინ ღამის 2 საათზე დამირეკა და ზაზუს რა შევით მოგეხმარები რა ნახატების წამოგებრ. მე ვთქვი დაჯექი რა სახში რა რაგინა კაცო შენ აქ. ეხმარებოდით ამ გამოფენას მოწმობა? ხო, მე ვიყავი ერთ-ერთი ორგანიზატორი და იქნება რა ეს გამოფენა ჩატარდება მაინც აუცილებლად და რა დიდი საზოგადოება არ უყარდა. აი არანებიურებდა საზოგადოებას საკუთარი რაღაცა. ხო, ცოტა თავისი მაინც მორცხვი ხომ იყო? ძალიან იყო მორცხვი. მორცხვი იყო. მორიდებული ადამიანი. მორიდებული ადამიანი იყო, გეტყო და ახლობელ აი ვისაც ახლობლად თვლი და იმას ეტყოდა თუ რამე უჭერდა. და უჭერდა ხშირად? არა, არ ვიცი, არ უთქვია ჩემთვის. თუ რამე უჭერდა, თუ დამირეკავდა და მეტყოდა, გავაკეთებდით, არ არის პრობლემა და არ იყო რა ის არაფიშირებდა ვთქვათ. ეხლა მარტო ცხოვრობდა. თქონდა ალბათ თავისი დარდიც ტკივილით. მოდი ისიც ავთქვათ, რომ ალბათ უფრო ლიკას სილამაზის პატრონი სხვაგან როგორი ცხოვრობდა, ესეც ავთქვათ და ეს პატარა ქვეყნის ალბათ ის არის რა, თვითონ პატარა ქვეყანაში როდესაც ცხოვრობ, როდესაც არახარ სუპერ სახელმწიფოში მოღვაწე, აი ლიკას სილამაზის მქონე მსახიობი, ხო იცით რომ ფეხი რთულ პერიოდში ძალიან რთულ პერიოდში მოუწია და მე მინდა რომ დაულოცა ოჯახი, შვილი, შვილიშვილები და შვილიშვილი და რა ვიცი, ხვალე ჩამოდის ლიკას ბიჭი დილის 4-ის ნახევარზე და ძალიან ძნელია. აი ხა ჩემთვის ძალიან ძნელია ლიკაზე წარსულში ლაპარაკი რა. ა როგორც მსახიობი, როგორც ლამაზი ქალბატონი, ის არერთ გზის შეფასდა სოციალურ ქსელსაც თვალს თუ გადავავლებთ, ამ თემაზე ყველათან ხვდება. აქ რა გემოვნების ადამიანიც არ უნდა აფასებდეს ლიკა ქავჟარაძის გარეგნულ ეფექტებს, ყველათან ხვდება რომ ეს უკონკურენტოა, მაგრამ რაც ეხება მის სამსახიობო უნარებს, როგორ იყო გადასაღებ მოედანზე, როგორ მუშაობდა რეჟისორებთან? აი როგორც რაზამ ბრძანა იყო ძალიან უშუალო, ძალიან თბილი. მე რა მინდა იცით გავიხსენო, ჩვენ როცა გადაღებაზე ვიყავით და როცა ვიღებდით ფილმს, აი ძალიან დიდხან შეიძლება ამაზე საუბარი, ლიკას ქონდა რა, აი წერან ლაპარაკობდით, რამე ხომ არ უჭირდაო, რამე ხომ არ აწუხებდაო. თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ მაშინ იყო საბჭოთა კავშირი და გამოდიოდა ჟურნალი, იყო ესეთი საბჭოთა კინო, სავეცკი ეკრანი და სავეცკი ეკრანი და სპუტნიკ კინო ზრიწელია და გამოდიოდა 7 მილიონი ტირაჟით და თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ გარეკანზე როცა ხარ შენ ხშირად ამ ჟურნალზე და მე ესეთი ადამიანისათვის ცოტა ძნელი შესაგუებელია ის, რაც მე ლიკა გამოვიყენეთ ჩვენ ალბათ, ალბათ რამოდენიმე პროცენტ 10 მაქს 10 10-ს არ გამოვიყენებია ჩვენ. ჩვენ მე თვითეულ პირველ თავში მე ვადანაშაულებ ჩემ თავს, ყველამ თავისი ის აიღოს, რომ ლიკა ის რაც უნდა გაეკეთებინა, როგორ უნდა გამოგვეყენებინა, ცუდი სიტყვაა ეს. კინოში მას შეეძლო მეტი. მას შეეძლო აი ხო ამასახში უკვე ბოდიში, ამასახში უკვე ლიკა იყო გამოკვეთილად და გარდა თავისი ჰაბიტუსის უკვე სხვა ასახში იყო სახასიათო არტისტი, რომელიც შეგეძლო ძალიან კარგად გამოგეყენებინა და ეს როლები არ ქონდა. არა, რა თქმა უნდა. ბოლოს რა და სად ითამაშა, გავიგეთ რომ ხატავდა. არ მახსოვს, აი ხა ბოლოს სად ითამაშა, აუ ეღარ გეტყვი.
ბოლო კლიპი მახსოვს, ბასაფოცხიშვილის კლიპი იყო. თუ გიყვარს, თუ აი იმ კლიპში მახსოვს. ეს იყო უამრავი წლისი. აი, ეგ არის პატარა ქვეყნის ძალიან ცუდი თვისება, რომ სათანადო ყურადღება, როცა იმ დარგს არ ექცევა, რაშიც თქვა ვიღაცა წარმატებულია. Ну, ეხლა ის იყო ნიჭიერი მსახიობი. ეს ეწყობოდა გადასაღებ მოედანზე, სულ პატარა ამ კადრებში. აქ ხო მისი მთავარი ეფექტი არის ეს მგარებლობა, რომელიც არის მომნუსხველი ნამდვილად. იყო ნიჭიერი მსახიობი გოგო, მე განათლებული ადამიანი იყო. ეხლა ჩვენ ალბათ უნდა ვთქვათ, რომ ის მუსიკოსი იყო, მას კონსერვატორია ჰქონდა დამთავრებული, პატრონი იყო და მე ვთვლი, რომ აიც გამოუყენებელი, ასე ვთქვა, ცუდი სიტყვა, გამოუყენებელი წავიდა. მაგრამ ის იყო არტისტი, ყველანაირი გაგებით ხატავდა, მუსიკოსი იყო. მუსიკოსი, ხელოვანი ადამიანი იყო და იყო თან მარტო სული მეტყვი. აი თავისი უცნაურობებით, სოსო. ვიზუალური ბოდიში ხელოვნება და როცა ეკრანზე შენი სახე გამოჩნდება, გამორიცხულია ვინმე მოატყუა. ყველაფერი ჩანს. აქედან გამომდინარე, ჩვენ შეგვიძლია ვილაპარაკოთ ლიკაზე, რომ ის იყო მართლა გენიოსი ჩემთვის. ძალიან მაგარი ადამიანი იყო, ძალიან კარგი მსახიობი იყო და კიდევ დავამატებ, რომ ჩვენ ის ვერ გამოიყენებ. ერთი თვის წინ შევხვდით ჩვენ ერთ ადგილას და ლიკას სულს მე ბოდიში მინდა მოუხადო, რომ ორჯერ, სამჯერ დამირეკა და მითხრა, როდის მომიტან სცენარს, როდის მომიტარ სცენარს, რაღაც პროექტი, რამოდენიმე პროექტი გქონდა და ჩვენ გქონდა ამაზე საუბარი და რამოდენიმეჯერ დამირეკა. სამწუხაროდ მოხდა ისე, რომ რაც მოხდა. ეს ძალიან ცუდია. აი, ვატნო სოსო, აი რაღაცნაირად ამ ფილმის შემდეგ, ხა ჩემში როგორც ერთ მაყურებელში, ეს პერსონაჟი შემდეგ მისი ცხოვრებიდან გამომდინარეც ტრაგიზმის რაღაც ელემენტების ეფექტს ასხივებდა თითქოს, არამხოლოდ ფილმიდან, რაღაცნაირად თითქოს ფილმი და ცხოვრება მისი თითქოს რაღაცნაირად დაემსგავსა ერთმანეთს, თუ ეს ერთი კონკრეტული სუბიექტური აქვს. მისი სიტყვები, საიდან მოდის რომაზე და სათქრება, რეფრენად დაედო ალბათ ლიკას ცხოვრებას. ისე გაქრა, სანამ ცოცხალია ჩვენც ხო ცოტა ისეთი უყურადღებოები ვართ და ადამიანს ვაფასებთ, როგორც კი მოკვდება მაშინ. მოკვდება, ხო, სამწუხაროდ. ცუდი სიტყვაა და ეს მინდა ყველას გავახსენო, რომ ნუჭავთ ერთმანეთს კიდე ერთხელ. პატარაერი ვართ. ჩვენ ერთმანეთს უნდა მოვეფეროთ. ეს არანაირი ის არ არის, სურვილია უბრალოდ და ერთმანეთით უნდა ვიხაროთ, იმიტომ რომ არც თუ ისე ბევრი ვართ და რა ვიცი, იმ ქვეყანაში სადაც ვცხოვრობთ, იმ ქვეყანას უპატრონოთ და ერთმანეთს უპატრონოთ. მე მგონი ყველაზე კარგი ეს. სიმართლეს უნდა ითქვას, ლიკა ძალიან ნატკელი წავიდა ალბათ იმ ქვეყნად. სამწუხაროდ, ბონუს რაც ბოლო წლებზია ლაპარაკი, ლიკას როცა იღებდნენ რაღაც მოკლემეტრაჟიანი, შოთი კორაგორია გამახსენე? კალანდაძე. კალანდაძე. აი, ყველაზე აქტიურად შოთიკო იყო დაინტერესებული. შოთიკო ცოტა სხვანაირი ფილმები აქვს, მაგრამ შოთიკო სილამაზეს ინახავს. მოდი ახლა ვთქვა, თუ დარჩება და საინტერესო, ვთქვა, ახლა შეიძლება ყველას არ მოეწონოს ის კინო, მაგრამ მე შოთიკოს ეხლაც მადლობა მინდა გადაუხადო, იმიტომ რომ მან ბევრი ადამიანი შეინახა. აი ის პერიოდი, რომელიც თქვა სხვა კინემატოგრაფის ვერ გამოიყენა, შოთიკო რითი, როგორ, რანაირად, რა ხარჯებით, მაინც ახერხებდა და ძალიან ბევრი ადამიანი. აი ახლა გავრცელდა ინფორმაცია, რომ ის ემზადებოდა ახალი როლისთვის. რა როლი უნდა ყოფილიყო ეს თითქოს და იყო დიეტაზე ამის გამო, რომ ზედმეტი წონა მოეშორებინა. არა, დავიკლო რაღაცა და აქტიურად დიეტობდა და აი ხვალიც უნდა შეხვედრიყავი, თევზი მინდაო და მოდიო თევზით ვიქეიფოთო და უნდა პარასკევს გვექეიფა თევზით და კოკაკოლათი. ამიტომ რომ რაღაცა იყო ლაპარაკი, რომ ძალიან კაი ფილმი, ახლა მე რაღაც მახსოვს სათაური, ადრე მაქვს ნანახი და ამაზე წავიდა ლაპარაკი, რომ უნდა გვემუშავა ჩვენ. ცოლხმარზია
ფილმი, რომელიც მე ილუსტრაზე სანაძე, ჭერზე დაკიდებულ სანაძე ჩხუბობენ და ეყრებიან ცოლქმარი, დენი დევიტოს ფილმია და ვარდებიან და ესე ამთავრებენ ცხოვრებას რა მოკლედ და ტრაგიკომედიაა და რაღაცა ტრაგიკომედია. ეს უნდა ეთამაშა. გვინდოდა რომ გაგვეკეთებინა. ქართული ესეგები. ვარიანტი ქართული და სამეგობრო წრე, ეხა თქვენ რასაც ყვებით, მასთან ქონდათ ურთიერთობა. რამდენად ეს დიდი იყო მისი წრე, ფართო იყო ეს წრე, სადვისთანაც კომუნიკაცია ჰქონდა. იმით ეს ის თქვით რომ მარტო სული იყო. ეს ხასიათის ნაწილია, ბუნებრივია. ხატურები, გოგოები, მოდელები, მუსიკოსები, არ ვიცი, ძალიან ბევრი დიდი სპექტრია ეხა ლიკა ვისთანაც ახლობლობდა, მაგრამ ბევრი არ არის. აიგარი, ბევრი არ არის. მისი ოჯახი, ჩვენ ვიცით რომ მას ყავს ერთი ვაჟი და ისა ხო ლევანი და შვილიშვილი რომელიც საოცრად გავს მგონი ბებიას ძალიან ლევანი ხვალე ჩამოდის ოჯახი მისი ცხოვრობს ამერიკის შეერთებულ შტატებში ისინი მისგან შორს იყვნენ მაინტერესებს მისი ის მისი სწორედ აი პატარა ბიჭუნას ხედავს ამაზე ესე იგი სურათი სახში ვათვალიერებდით რაღაცა სურათებიც გადავიღეთ მედალიჭამ და რაღაცებს ლაპარაკობ და ამაზე ესე იგი აღმატებით ხარისხში ლაპარაკობ და ეს არის ვინც არის ჩემი ნახე როგორ ამგავს ნახეო როგორ ამ აი სადმიდი სილამაზე დია გენეტიკურად აშკარად თუ წავიდა პატარა ბიჭი ეს თვალნათელია დია მოდით ისიც ვთქვათ როგორი იყო მისი პირადი ცხოვრება ეს პეპელა ასევე ძალიან სიმბოლური ფილმი როდესაც მამაკაცები ქუჩაში ასე შეშდებიან და მას დაძდევენ ზუსტად იმ ტემპში ზუსტად იმ განწყობით როგორიც მას აქვს და გადამდები ეს ძალიან კეთილი განწყობით და სიხარულით ეს იყო მისი ცხოვრების დამახასიათებელი თუ იმედად მოგზალებული იყო რომ ამ თემაშიც მოგზალება სულჩანდა გარშემო პოპებისაც მოდი ერთი მე ეს თამამა ჩემი ვთქვა რომ ლიკა მიიცოდა თავისი ფასი მაგრამ ალბათ მაგრამ არც ვიცი ზოგს ეუბნებოდა ზოგს არა ზოგჯერ დაიღალა ალბათ ხა მე მაგარი ვარ საქართველოს ცოტა სხვა ის გამოვა რომ მე მაგარი ვარ გუზახელი რომ ირტყა იცოდნენ ადამიანებმა კინემატოგრაფმა ცუ სიტყვას ვიტყვი კიდე მხოლოდ ერთი მხრივ როგორც იცი საერთოდ კინოს ჩვევია ერთხელ თუ ითამაშე ნარკომანი გათამაშებს ნარკომანებს ნუ ლამაზია და სულ ლამაზ თქვა სანამ სილამაზე მიდიოდა და აი ხალასი სილამაზე იყო თამაშობდა ლიკა მაგრამ მოდი თქვა შადრევანთან გამოჩდა აყვავებული კოკორი ლიკა თავისი ყვავილით ხო ალუბლის ყვავილით გამოჩნდა როცა აყავდა ნუში ხო როცა აყავდა ნუში გამოჩნდა მერე გოგონი აქ დენია და გარტყავს რომ გაპირო საპრილო ხუმრობაზე მერე აგერ საიდან მოდის სილამაზე და საიდან ქრება ნატრის ხე სავით იცოცხლა და გაქრა რა ვიცი ესე უცებაც უკვე უცებ მისი ვარსკვლავიც გაიხსნება როგორც აღმოჩნდა მის გარეშე ესეც რაღაცა უცნაური დამთხოვა მისი პირველი გამოფენა იქნება ძალიან მალე ალბათ ერთხელ მასე გამოდის 19-ში და მისი ვარსკვლავიც გაიხსნება ესეც გამოფენა და ალბათ დაბადების დღის ჩათვლით იმუშავებს რაღაც სიმბოლური დამთხოვაა ჩვენ იმდენად მოულოდნელი იყო რომ აი მე და ზაზა როცა ვხვდებით ერთმანეთს განოწყვეტლი შეგვიძლია აი ერთი კვირა ორი კვირა სამი კვირა ვილაპარაკოთ და დღეს მართლა ისეთი დღეა ალბათ უფრო გავადრო და უფრო სხვანაირად წარმოვაჩენთ ჩვენს დაიკოს ჩვენს ლიკას და მე მინდა მიუსამძიმრო მის ოჯახს მის ახლობლებს საქართველოს აი ესეთი ლიკა იყოს საქართველოს სავიზიტო ბარათი ქალბატონების სავიზიტო პარადი. მე ესეთი ლამაზი ქალი მე არ მინახია, მე სოსო ჯაზულიანს არ მინახია. ეს იყო ჩემთვის უახლოესი ადამიანი, წერა როგორც აღნიშნე, ჩემი დებისგან არ განვასხოვებდი. ნათელში ამ პოპოს ლიკა.
დიდი მადლობა ბატონო ვოსოსო ჯაჭვიანი და ზაზა კოლელიშვილი საუბრობდნენ ჩვენ სტუდიაში ლიკა ქავშერაძეზე როგორც გითხარით მისი პანაშვიდები გამართება დღეს მისსავე სახლში აბაშიძის 62-ში დაკრძალვა კი გამართება შაბათს 12 საათზე ვაკის სამების ტაძარში იქნება სამოქალაქო პანაშვიდი შემდეგ კი დაკრძალვა 3-ზე სხვა შორს არ არის ჯერჯერობით მოცნობილი ადგილი სად დაიკრძალება ის ასორცელი ალბათ დედის გვერდზე ბაბუის გვერდზე ადგილია საწყალი დალის რა ახალგაზრდა გაგვიწერეთ მადლობთ ჩვენ დაბრუნდებით რეკლამის შემდეგ აფგან მუხთარლის მეუღლე აზერბაიჯანელი ჟურნალისტის ემიგრაციაში წავიდა საქართველოდან ამაზე ვისაუბრებთ რეკლამის შემდეგ დროებით